1000წლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების პროექტმა, რომელსაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ახორციელებს, საჯარო სკოლის დირექტორებს სკოლის მართვის გაუმჯობესების ლიდერობის აკადემია ერთის დასრულების დამადასტურებელი სერტიფიკატები გადასცა. ლიდერობის აკადემია ერთი 1700-ზე მეტმა საჯარო სკოლის დირექტორმა 2016 წლის აგვისტოდან ოქტომბრამდე პროექტის ფარგლებში შემუშავებული გრძელვადიანი კურსის ფარგლებში გაიარა. კურსის მიზანია საჯარო სკოლების დირექტორების პროფესიული განვითარების ხელშეწყობა, რათა მათ ეფექტურად მართონ სკოლა. მოსწავლეზე ორიენტირებული საგანმანათლებლო გარემოს და სასკოლო კულტურის განვითარების მიზნით დაიგეგმა სკოლის დირექტორების განვითარების მასშტაბური პროექტი, რომელიც რამოდენიმე ნაწილისაგან შედგება. პირველი ეტაპი დასრულდა და დღეს ის დირექტორები, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ტრენინგებში, მიიღებენ სერტიფიკატებს. ლიდერობის აკადემია გახლავთ გრძელვადიანი სასწავლო კურსი საჯარო სკოლის დირექტორებისთვის და მისი მიზანია დაეხმაროს ზოგადი განათლების ხარისხის სწავლა-სწავლების პროცესის განვითარება საქართველოში, დავნერგოთ მოსწავლეზე ორიენტირებული სასწავლო პროცესი.